ქალაქ ზუგდიდის 2016 წლის ბიუჯეტის პროექტში საფეხბურთო კლუბ ზუგდიდისთვის 1 200 000 ლარია გათვალისწინებული, რაც მიმდინარე წლის მაჩვენებელს 200 000-ით აღემატება. საკითხმა სამოქალაქო სექტორში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუგდიდის ოფისში ამბობენ, რომ ამ კუთხით ინვესტიციის გაზრდა შედეგის მომტანი არ იქნება. მუნიციპალიტეტს მართებს ამ კუთხით დამოკიდებულებების შეცვლა. თუ კი ფეხბურთი მოსახლეობის ინტერესს წარმოადგენს და მოთხოვნას, ამ შემთხვევაში უმჯობესი იქნება აქცენტი გაკეთდეს ბავშვთა ფეხბურთზე და არა ერთი კონკრეტული კლუბის დაფინანსებაზე. საფეხბურთო კლუბში იზიარებენ მოსაზრებას, რომ ადგილობრივი ბიუჯეტისთვის და ქალაქისთვის მითუმეტეს მძიმე სოციალურ ფონზე მილიონი დიდი თანხაა, თუმცა იმასაც ამბობენ, რომ ეს ფეხბურთის განვითარებისთვის ძალიან ცოტაა. კლუბის დირექტორს გელაინალიშვილს დაფინანსება არ დაფინანსების საკითხზე მარტივი პასუხი აქვს. თუ გვინდა ჩვენ ზუგდიდში იყოს საფეხბურთო კლუბი, გუნდი უნდა დაფინანსდეს. ეხლა ერთადერთი ვიც არის, ეხლა ვინც ახსენს, რომ გუნდი არ უნდა დაფინანსდეს, მაშინ კლუბი არ იქნება ზუგდიდში. ინალიშვილის თქმით, ისინი მერიასთან ერთად კლუბისთვის კერძო ინვესტორს ეძებენ, თუმცა უშედეგოდ. გუნდის ხელმძღვანელს იმედი აქვს, რომ ზედაეწერში საფეხბურთო სტადიონის მშენებლობის დასრულების შემდეგ კლუბისთვის ინვესტორის მოძიება შედარებით გადვილდება. კლუბს უნდა ქონდეს თავის სტადიონი, თავის ბაზა, თავისი რავი ინფრასტრუქტურა რაღაცა და მერე შეიძლება დაინტერესდეს. ზუგდიდის მერიაში აცხადებენ, რომ კლუბის დაფინანსებასთან დაკავშირებით სხვა მოლოდინები აქვთ და დეტალების გარკვევამდე კომენტარისგან თავს იკავებენ. საფეხბურთო კლუბის ზუგდიდი და ადგილობრივი ხელისუფლება კლუბის დაფინანსებას სავარაუდოდ ფეხბურთის ფედერაციისგან ელოდებიან. რათა ხაზს გაიღოს ფედერაცია და ქალაქის ბიუჯეტი უმაღლეს ლიგაში აუტსაიდერთა რიგებში მყოფი გუნდისთვის, ადგილობრივი ბიუჯეტის მიღებამდე გაერკვევა.